მიყვარს ამა და მიყვარს ჯამა ციცინოსთან ერთად. ციცო, რისი თქმა გინდოდა? ჩქარა. რაც გინდა ის ჭამე, ოღონდაც შაქარი არ ჭამო. ო, მერე რა, შაქარსაც შევჭამ. იმიტომ რომ შაქარი იწვევს ტკუასუსტობას, დიაბეტს, ინსულტს, ინფარქტს, განგრენას, კიბოს, კიდევ სიმსუქნეს, სისულელეს, სიბერეს და სიბრმავეს. კაი. აბა ეს რატო მოიტანე მაშინ კომპოტი? მე მან გლუკოგუარი დამაცადე რეკლამა გამაკეთებინე კალო. გლუკოგუარს ეხლა დავრევ, თუ შეიძლება ერთი ჭიხა წყალი მომიტანეთ, ნახევარი წყალი ოთახის ტემპერატურის. მე ამას ეხლა დავლევ, შეიკერი სახლში დამრჩა და ცოტა შევჭამ. ხედავ ციცო რა ცოტა ვჭამე? ხო, აბა რა. აბა, ძმის მოვერიემ ხო? ისე გამიკვირდა. ო! გლუკოგუარით დავდივარ. ეხლა მე და ციცო წავალთ სამრაელ სპაში. ციცომ უნდა დაისვენოს და აუზში უნდა ვიცეკოთ აზერბაიჯანული ცეკვა. არა, კინტაური. კინტაური. ოკეი. ხედავ ციცო რა ცოტა ვჭამე? ხო, აბა რა. აბა, ძმის მოვერიემ ხო? ისე გამიკვირდა. ო! გლუკოგუარით დავდივარ. ეხლა მე და ციცო წავალთ სამრაელ სპაში. ციცომ უნდა დაისვენოს და აუზში უნდა ვიცეკოთ აზერბაიჯანული ცეკვა. არა, კინტაური. კინტაური. ოკეი. მე მასაჟზე შევალ და ერთი შენ კინტაური არ გიცეკვე არა? რატო არ უნდა ვიცეკო რა? მე იცი ცეკვა. მე ჰუსეინის მასაჟი მაქვს. ასე არ უნდა კინტაური? როგორ? ასე? როგორ უნდა ასე? არა, ეს ქალი არის დაბადებული შოუმენი რა. მე ძალიან გამიმართლა ციცო. შენ რო ჩემი ეგრეთ წოდებული პაძელნიკი ხარ რა. როგორ უნდა კინტაური? ესე, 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 ესე. მიდი ციცო. და იცეკოს ციცო, დაისვენოს. დღეში ქალი ორ ოპერაციას აკეთებს. გაერთოს დაე. წავედი მე. აგერ მელოდება ჰუსეინი. ჰუსეინ როგორ ხარ? კარგად. კარგად, კარგად. Fine, fine, ჰუსეინ. მოვდივარ შენ მასაჟზე, ბიჭო. ოჰოჰო რა. რა კაი იქნება ეხლა მასაჟი. ოჰოჰო. ნახეთ რა ოთახია. რა სიტუაციაა. ციცო სახლში არ ქონია ცხელი წყალი. რატო ციცო? იმიტომ რომ არ ვიცი ჩაყენება და ორი დღეა ცხელი წყალი არ აქვს და რატო? ბაკი ვერ გაიგო, ბაკი როგორ მუშაობს. აი არ არის ეხლა მოსაკლავი? აი ჩემ პარიკს ივარცხნი. აა, შენი პარიკი ხო? ციცო პარიკს ივარცხნის. მის გარეშე ვიტყოდი ორი მეგრელი ბაბაია გამიქ. და არც არა. ორი მეგრელი კუდიანი. თემოდან გამოუწერია აი ეს მწღნერი. ხო, მე რატო მწღნერი? ნეკიდლე, ნეკიდლე. ეჭალა ალი კაჭო. დაიხურე ხა მე რო ქონდა იმას საშინელი იმ კაცს ასე რო ქონდა იმ ქალბასები მეორეჯერ აღარ ამოვიდა. აღარ ლამაზი ხარ ბაბაია გაგიარა. გაგრძელე ლექცია. შენ იწერ? ამიტომ ამიტომ ვერავინ ვერ იტყვის, რომ კელო იმ გიპერტროფულ რუბედს რაღაცებს. იყო ადრე კონტრატუბიქსი, მაგრამ პრაქტიკამ აჩვენა, რომ это мертвому припарки никак не работает этот контратубикс. Работает только медерма, ესეთი პლასტერი, სილიკონოვე и нежное давление ის ასწორებს. შენ უნდა გაუკეთო დიპროსპანი, დაადო სილიკონოვი პლასტერი, დააწევ. აი ეს მუშაობს. და ის იმხელა გაუხეშებული კანია უკვე იქ არც ერთი მაზი არ შეაღწევს. ვერ შეაღწევს ფიზიკურად. მე არ მომწონს სერიოზული ციცო, მაიმუნობა მინდა. უნდა იმაიმუნო.